ხელის გულზე დადებული საქართველოს ისტორია. 3 ივნისი ვასილ ბარნოვის დაბადების დღეა. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება და საპატრიარქოს ბიბლიოთეკა წიგნის სავანე. 3 ივნისს 18 საათზე გიწევთ ვასილ ბარნოვისადმი მიძღვნილ საღამოზე. ღონიძიებაში მონაწილეობას მიიღებენ ვასილ ბარნოვის შემოქმედების მკვლევარები და შთამომავლები. ასევე წარმოდგენილი იქნება საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ტელეპროექტი „გზა რომლითაც ვიარ“, ვასილ ბარნოვი. დასწრება თავისუფალია. მისამართი: სანდროეული 3.